მოგესალმებით ბავშვებო, მე მარიამ დანელია ვარ. მე კი ელენე გიგბერია. ეს გადაცემა ხელმოაჯავს სტატია. ჩვენ ფერადი ქაღალდებისგან გავაკეთებთ სხვადასხვა დეკორატიულ ყვავილებს. ამისათვის დაგჭირდება ფერადი ფურცლები, მაკრატელი და მარკერი. ასევე დაგჭირდება თხევადი წებო, უბრალო ქაღალდის წებო და ჩხირები. დრო დავიწყოთ. დავიწყოთ. ესეც ჩვენი ლამაზი ყვავილებით მორთული საკეთი, რომელიც ნებისმიერ ერთად დააშვებს. დღეისათვის სულ ეს იყო. მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის!